გარწეულია აკვანი სალამური სამური გონესა გმირობის და უკდავების ზღაპარი ხალხში თქმული რუსთაველის ლექსად ამა პაპის წმინდა სისხლით ნაბანი ზისხივებით ანთებული მარა უფსკრულებში ჩანჩქერები ჩქაფანი თებზე თოვლი ბულბულები მარა ზოგან ირმები ჯოგია ზოგან არწივნი ქრიან არის ასეთი ქვეყანა მას საქართველო ქვია თვარტანადი ქალვაჟების ნათქვამი იავნანა ურმული და რერო სიცოცხლე და სიყვარულით გამთბარი ვენახები ყანები და მდელო ერთხილის გულ ცხრა ძმაძე მურად გაუღობს მას თავისთვის განამეტი უნდა სულს მოყვარეს გულისკარი გაუღოს სახლისკარი ღია არის მუდა ერი პურადი გულადი სტუმარს ფთისკაცა თვლიან არის ასეთი ქვეყანა მას საქართველო ქვია ურმის ჭალებს შესეული ბავშვები ივრის ჭალებს კაკაბი და გნოლი ჩვენ სიმბე და ტერთა რისხვად ნაშენი ძველთა ძველი თბილისი და გორი ნოემბერში ნარინჯების ეშხი დეკემბერში ვარდის გამო შუქება წყალ ვარდნილებს ელსადგური უხდებათ და ქარხნების გუგონია მთებში მისი დიდების ამბავი საუკუნეებს მიაქვს არის ასეთი ქვეყანა მას საქართველო ქვია აბა ვინ თქვას თავის მდიდ და ბარი პატარაა საქართველოს მიწა ზეს ეხება ისე მაღლა ავიდა იალბუზით მეშვიდე ცას მისდა აუსია რომ დაუხდეს გაზაფხულს ღვინი თასი ყვავილებით კათა სხვა ოცნება სხვა დიდება არ ამსორს მშობელ ხალხის დღეგრძელობის გარდა ღამით ვარსკვლავებს უღიმის დღისით მზეს ცეცხლის ფთიას არის ასეთი ქვეყანა მას საქართველო ქვია.